მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ლალიანთიცის საკვირაო სკოლაში. ეს არის პოდკასტი ლალისთან ყავაზე და დღეს ჩემი სტუმარია, როგორც ხედავთ, თამარ შაშიკაძე. თამარი არის ჟურნალისტი და ჩემთვისაც აღმოჩენა იყო, რომ ის ყოფილა ფსიქოთერაპევტი, რის გამოც ძალიან საინტერესო გახდება ჩვენი პოდკასტი, დღევანდელი ჩანაწერი, იმიტომ რომ მე მინდა თამართან ვისაუბრო დღეს არა როგორც თამართან ვისაუბრებ, არა როგორც ჟურნალისტთან, არა როგორც ფსიქოთერაპევტთან, არამედ მინდა ვისაუბრო მშობელთან, დედასთან, რომელსაც ყავს 2 შვილი და რომელიც არის ძალიან კარგი დედა და მე ვიცი როგორ ზრუნავს თავისი შვილების განათლებაზე და როგორ სწორი ხედვები აქვს ამასთან მიმართებაში და მით უმეტეს მისი ბექგრაუნდიდან გამომდინარე, მისი პროფესიებიდან გამომდინარე ამას ზუსტად ვიცი, რომ ძალიან მაღალ დონეზე გააკეთებს, თუმცა თამარსაც ისევე როგორც ყველა დედას დღეს საქართველოში აქვს ძალიან დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ ჩვენ ალბათ მეც როგორც მასწავლებელს და როგორც დედას ალბათ იგივე გამოწვევის წინაშე ვარ. ეს არის ის ღირებულებები, ის ფასეულობები, რაზეც უნდა დავაფუძნოთ ჩვენი შვილებისადმი დამოკიდებულება და ჩვენი მსოფლმხედველობა, როგორ შეიძლება გადავცეთ შვილებს ისე, რომ მათ მოახერხონ ამ სამყაროში ორიენტაცია, რაც დამეთანხმებით, რომ არ არის ფლათიოლი. თამარა, რაღაცა ძალიან მძიმე თემები დავიწყე. დაიწყე რომ ახლა რაღაც ისე ვარ აი დავიძაბე რომ რაღაც არ შემეშალოს ყველაფერი იდეალურად თქვა. დედობა უკვე ეგ მოცემულობა რომ არ შეგეშალოს და ყველაფერი იდეალურად არ არსებობს ეს ამ დედა როცა ხარ სულ დანისპირზე გადიხარ ყოველდღიურად ჩვენ ხო ვიცით ეს მით უმეტეს როცა ადამიანს და დედას რეფლექსიის და თვითრეფლექსიის უნარი აქვს ის ყოველთვის სვამს ამ კითხვას მოვიქეცი თუ არა სწორად. პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრა. მადლობა შემოწვევისთვის. არჩეული გარემოა ძალიან რაღაც ესეთი ფერადი და განგაწყობს სასიამოვნო საუბრისკენ. ცოტა ნერვიულობ, იმიტომ რომ არ მიყვარს თუმცა მიყურებენ კამერები და ყავადალია და გაგებას. ალბათ ჯობია ყავადალია. ლალისთან ყავაზე ზუსტად მაგიტო არის, რომ კამერები ავიწყდება ჩემს რესპონდენტებს და იმაზე მეცინება, რომ შედრო კამერებზე ლაპარაკობ. აი შეთითო რომ იწევ რესპონდენტებს, კაი ყოფილა. სხვათა შორის ეგ ძალიან კარგი თვისება მაქვს, იმიტომ რომ მე მესმის იმ ადამიანებს, რომლებიც მეუბნებიან, რომ მე მაქვს კამერის შიში, არ მიყვარს პირდაპირ ეთერში საუბარი და ანუ სხვათა შორის აი მებდები ხოლმე და მეუბნები კარგით, იმიტომ რომ არ მიყვარს დაძალება. პირველ რიგში რაღაც ახლა ვერ მოიყვან ხო ადამიანს იძულებით და ვერ ელაპარაკებ, იმიტომ რომ თუ ნერვიულობს და მქონია სხვათა შორის ეს შემთხვევები, თორსა ნერვიულობდა ძალიან რესპონდენტი და მეც ძალიან ვღელავდი ამის გამო და რაღაც მინდოდა რომ მისთვის კომფორტი შემექმნა მოკლედ. მით უფრო რო პირდაპირ ეთერი გქონდა. პირდაპირ ეთერი, იმიტომ რომ მე მესმის ამ ადამიანებს, იმიტომ რომ მეც მაქვს იგივე რაღაცნაირი, აი შიში კი არ არის, უფრო ღელვა რაღაც ვღელავ. იცი რა გაქვს? ეგ ახასიათებს პასუხისმგებლიან ადამიანებს, იმიტომ რომ კამერა არის სამყაროსთან კონტაქტი, ხო? და როდესაც საკუთარ თავს, საკუთარ სიტყვას, ყველა შენს ქცევას აკონტროლებს სხვადასხვა კუთხიდან უყურებ, უკვე კამერამ შეიძლება რომ ეს მოგწეს. რა ის სხვა ადამიანი როგორ გაიგებს? ადრეც მქონდა სცენის შიში მქონდა ყოველთვის. მაგალითად უნივერსიტეტში ხშირად, ახ სტუდენტურ დღეებზე რაღაც ისე მოხდა, რომ კარგად მღეროდის, მენა მქონდა რაღაც და მომღერეს რამდენჯერმე და აი მართლა ძალიან ვღელავდი და ვკანკალებდი ყველა აი სცენის შიში მქონდა სულ და სავარაუდოდ ეს გამომყვა და კამერებთან გადმოინაცვლა. არ ვიცი ხო, ისეთი ამბავია, მაგრამ შენ დამირეკე გუშინ სადღაც თან მესიამოვნა, ძალიან მესიამოვნა და ამიტომაც უარს არც გეტყოდი და რაღაც ვიცოდი რომ სასიამოვნო საუბარი გამოგვივიდოდა. და თემა როგორი გვაქვს ხო? ეს ის თემა არ არის. შეიძლება რაღაცაზე შეგეშალოს და ისეთი რაიმე თქვა დაუშვათ, რაც არ კიდე რა თქვა, მაგრამ როცა დედა ხარ და შენი თითოეული წუთი ცხოვრების რაღაცა გაშღენთილი ამ ფიქრებით, ხო? შე ხო უკვე ჩახარშული ხარ რამ იმაში და ალბათ ეს გვექნება რა, შინაგანი დიალოგი რო გარეთ გამოვიტანოთ, რომ ხო, რომ აი რა უნდა გავაკეთოთ, მე ძალიან ხშირად ფიქრობ.
უფრო აი რა ხირებულებებზე უნდა გავზადოთ, რა ფასეულობები უნდა ჩაუტოთ ბავშვებს, რომ ის სწორი იყოს ის და რაღაცა კულტურიდან და კონტექსტიდან ამოვარდნილი არ იყოს ეს თაობა. თან როგორ არის იცით, აი ორი ამბავი არის რა, როცა ახალგაზრდა თაობას ეხები და როზრდი, ერთი მხრივ შენ ხარ კულტურის გამტარებელი და ის კულტურა უნდა გადასცე და რაღაცერად აი გაშინა არსებულად უნდა ჩადო მასში და მეორე მხრივ აუცილებლად უნდა რაღაცა შეცვალო. ხო, აი რაღაცა ეს ორი ერთდროულად უნდა გააკეთო, აი ამ ბალანსის დაცვა არ არის მარტივი. ბალანსის დაცვა საერთოდ მართლა გარდა მშობლობისა არაფერში არ არის მარტივი. თუმცა ნახტომაც თავიდანვე აი პატარაობიდანვე ანუ ვერ ვიტყვი რომ დედობის სურვილი მკლავდა და აი თინეიჯერობის ასაკში ამაზე ვფიქრობდი. თუმცა ყოველთვის ვიცოდი რომ რაღაცა დედობა გამომივიდოდა. არ ვიცი ეს იყო ჩემში. ალბათ ჩემი მშობლების გავლენა, დედაჩემის გავლენა ძალიან დიდი და სხვა შერცხვებიც ირგვლივ ჩემი მეგობრებიც მეუბნებოდნენ რომ აი შენ ძალიან მზრუნველი ხარ. კარგი დედა იქნები. მაგრამ ეს არ იყო ახლა რაღაც ჩემი ცხოვრების მთავარი გზა, რომ აუცილებლად რაღაც დედობისკენ მივდიოდი, იმიტომ რომ სულ რაღაც არ უნდა ვისწავლო, იქ უნდა წავიდე, ეს უნდა ვნახო, ეს უნდა მოვიარო და როცა დადგა ეს მომენტი, როცა გავიაზრე 31 წლის ვიყავი, როცა მივხვდი რომ მინდა შვილი და აი სრულად გავიაზრე მახსოვს, რომ კი, სად ვარ, ზუსტად ეს ის დროა და მომენტი, ახლა უნდა მყავდეს შვილი. და რაღაც ესე მოხდა მართლაც და აი ზუსტად ვიცოდი რომ ყველაფერს შევეშვებოდი, რასაც ვაკეთებდი, მუშაობა, სწავლა, საქმიანობა, იმიტომ რომ ჩემთვის მთავარი იყო უკვე შვილი და მისი გაზრდა და მის გვერდით ყოფნა, აი გაზრდაზე კი არა, აი რაღაცნაირად ყველა მისი ემოციის გატარება ჩემში, ჩემი ემოციის გატარება მასში, ანუ აი მინდოდა დამემახსოვრებინა და აი მართლა მახსოვს რაღაც ყველა გარდამტეხი მომენტი მის ცხოვრებაში, ანუ როგორ გაიარა, ზუსტად რო გახსოვს, აი პირველად რაღაც რა სიტყვა თქვა, როგორ დახატა პირველად, როგორ უყურე, ანუ ამ ყველა მომენტში მასთან ერთად ვიყავი და რაღაც ხვანაერი იყო ჩემთვისაც, თუმცა დასაწყისში იყო ძალიან რთული. ანუ პატარა ბავშვი, რაღაც უსუსური არსება, რომელიც აბსოლუტურად შენზეა, შენი პასუხისმგებლობაა და ეს იყო ყველაზე მძიმე და ასე ვთქვათ, დიდი პასუხისმგებლობა, რაც თუ საერთოდ ცხოვრებაში მქონია და ახაც ასეა. ამას ვერაფერს ვერ შევადარებ, მაგრამ ეს იყო ამავდროულად ყველაზე დიდი სიყვარული, რაც თუ ცხოვრებაში მქონია და ამიტომაც არ ვიცი, თუმცა ბევრი შეცდომაც არის ამ გზაზე. თან ხვდები ამ შეცდომებს, თან ვერ ხვდები, რაღაცას იაზრებ, რაღაცას ვერ. მიუხედავად იმისა, რომ უკვე დიდი ვიყავი, ანუ ფაქტიურად რაღაც ცხოვრების დიდი ნაწილი გავლილი მქონდა, მაინც რთული იყო შეჯახება, რაღაცების დათმობა, იმიტომ რომ რაღაცებს თმობ. ანუ ერთი არის ფიზიკური აღზრდის პროცესი, რომელიც აი პირველი ხანები ხო ეგ არის იდეაში, ხო, რაღაცა ერთ ჩვილია ბავშვი, მაშინ აი ფიზიკური პროცესები არის წამყვანი, ხო? თუმცა იმავდროულად იქ ინტელექტუალურ განვითარებასაც უნდა იფიქრო, მე მახსოვს რა ვიცი, დაბადების დღიდან ვუკითხავდი წიგნებს და ვცდილობდი რომ ლექსიკური მარაგი კარგი ქონოდა და განევითარებინთ ისე ვცდილობდი რომ გემოვნებიან წიგნებს ვუკითხავდი და ყველას უკვირდა რომ რა დროს ამის წიგნების კითხვა, მაგრამ ვიცოდი რომ ის დაილექებოდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მაგრამ მე მოდის უფრო სხვა პროცესები, ხო? მე მისი განათლების საკითხი, აი
და ახლა ბუნებრივია რომ ჩვენი პოდკასტის თავისებურებიდან გამომდინარე მე უფრო ეს ამბავი მაინტერესებს ხო ანუ განათლებაში რა არის შენი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს მშობელმა რაზე უნდა გააკეთოს აქცენტი აქ ყველაზე მნიშვნელოვანსაც ვერ გამოყოფ იმიტომ რომ განათლებაში ყველაფერი მნიშვნელოვანია მაგრამ აი რაღაცერად რომ დავალაგოთ ხო ის წერტილები რაც მნიშვნელოვანია ბავშვის განვითარებისთვის რაც უნდა მივაქციოთ ყურადღება მით უმეტეს გვაქვს რა ინტელექტუალური განვითარება ემოციური განვითარება სოციალური ურთიერთობები და ეს განვითარება ღირებულებითი სისტემის ჩამოყალიბება ანუ რამდენთელი კომპლექსი არის ხო იმისი რაზეც უნდა იფიქროს დედამ და თან ყველაზე პარადოქსული რა რომ მარტო ვერ აკეთებ ამას გჭირდება სოციუმის მხარდაჭერა გჭირდება სკოლის მხარდაჭერა თანამოაზრე მასწავლებლების გუნდი გჭირდება ერთიც არ ყოფნის ხო რამდენი რამე არის საჭირო სხვათა შორის 3-4 წლის წინ ამაზე არ ფიქრობდი რაღაც აი თავისთავად მიდიოდა ეს პროცესები ელენესთან დროისაც ახლა სკოლაში უკვე მე 6-7 კლასში გადავიდა ევასთან ჯერ ახლა ვიწყებ ამაზე ფიქრს და არ ფიქრობდი სხვათა შორის რაღაცნაირად ესე ჩემთვის თავარი იყო ემოციური რაღაც ბმა ყველაფერთან რომ მინდოდა რომ ქონოდა ემოციური ბმა რაღაცასთან შეხება აი წიგნთან შეხება მუსიკასთან შეხება ემოციასთან ყოფილიყო კავშირში რომ დამახსოვრებოდა და რაღაც გაიაზრებინა შინაგანად და ვცდილობდი რომ მელაპარაკა უფრო ემოციურ რაღაც ემოციური მიმართულებით, მაგრამ ახლა და ახლა ცოტა შევცვალე. მეთოდიკა და გარდატეხის ასაკიც გარდატეხის ასაკია, ხო, ხშირად გვაქვს რაღაც წინააღმდეგობები, ჩემთან განსაკუთრებით აქვს, იმიტომ რომ აღმოჩნდა სახლში მე უფრო მომთხოვნი ვარ. ცოტა უფრო მკაცრი შეიძლება ითქვას, თუმცა მივხვდი რომ ყოველთვის არ მუშაობს ეს სიმკაცრე, არ მუშაობს რაღაც აკრძალვები, არ მუშაობს დაძალება, არ არსებობს ძალით არ ხდება ხოლმე რა და სხვათა შორის თავიდანვეც ესე ვიყავი რომ აი ცეკვა გინდა, მინდა, კარგი შევიდეთ ცეკვა, იცეკვა აღარ მინდა, ოკეი, აღარ გინდა რაღაც მუსიკა, სიმღერა, იქსიარული სპორტი, ცურვა, ანუ რასაც მეუბნება მინდას, ყოველთვის ვცდილობ რომ იქ ხარი დაუჭირო, შემდეგ როცა მეუბნება არას, მაგრამ არის რაღაც საკითხები, სადაც არას აღარ ვღებულობ, უკვე ახლა. ადრე ვღებულობდი უფრო მისგან ამ უარს, იმიტომ კარგი არ გინდა, მე არ მინდა რომ დაგაძალო, შენ თუ მართლა მოგინდება, მინდა რომ ისეთი რამ გააკეთო, რაც მართლა გინდა და მოგწონს. ну ეს არ ეხება სკოლის საგნებს, თქონდ. რატომღაც იქ მგონია, რომ იქ არის აუცილებელი რაღაც საგნები, რაც უნდა ისწავლოს კარგად. ან მინიმუმ კითხვა უყვარდეს, რომ მე ანუ ცხოვრებაში გამოადგება, ასე ვთქვათ, ხო, მისი გაზრდისთვის იქნება მნიშვნელოვანი. მე უცებ რაღაც ჩამოვყრიყურებს, ფარხმას დავყრი და ვფიქრობ, რომ არა იქნებ, მაინც მოგუსმინო და მას რაც უნდა ის გააკეთოს და სულ ვარ ამ შინაგან ბრძოლაში, სიმართლე გითხრა, აი ახლა განსაკუთრებით ვარ ამ ბრძოლაში, რომ აი რა ვუბიძგო რაღაცისკენ, დავაძალო თუ დაველოდო, როდის მოუნდება და რაღაც შეუყვარდება, როდის იტყვის თვითონ. რაც კიდე რო გააკეთოს აუკრძალო. ხო, ეცი არ მასე არ მიბახსოვს დროს. ძართულია. გადაწყვეტეს ნათესავებმა და დედაჩემს ეუბნებოდა რომ ეს ბავშვი ძალიან ბევრს კითხულობსა და თვალები გაუფუჭდებაო და არ უნდა წაიკითხოს და დავდებდნენ გაწნო კითხულობ. მახსოვს რომ საბნის ქვეშ ვიმალებოდი და ისევ კითხულობდი და ეხლა ძალიან ბრაზდები რა მაგრამ მეორე მომენტიც შეიძლება ასე რო არ ეკნათ არც წამეკითხა და შეიძლება თინეიჯერობაში კიდე ხო გაიგო თან ისე უბრალოდ კი არ უნდა აუკრძალო აი მართლა უნდა აუკრძალო არგუმენტი უნდა უთხრა და ის სულ იმუშავებს იმ არგუმენტის უარყოფას ხო რა საჭიროა თქო უთხარი ხო არ მეცდია მაგრამ მე თვითონ ვარ ბრძოლებში ახლა ვგრძნობ რომ ისიც იბრძვის რომ დაიმკვიდროს საკუთარი თავი იმიტომ რომ ისეთ ასაკშია როცა
ახლა იწყება მისი გარკვევა ვინ ვარ, რა მინდა, რა მომწონს, რა არ მომწონს. აი ყველგან კითხვები აქვს თავში, ალბათ 1000 კითხვა აქვს, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ჩვენაც გვისმევს ბევრ კითხვებს მეც და მამამისაც და სულ ვიცი რომ მასშიც ბრძოლებია მესმის გვერდიდან როცა ვიყურებ იქნებათ შენც და მამასაც. ვცდილობთ რომ კი ხშირად ვსაუბრებით ხოთა შეერთდა ხშირად ვსაუბრობთ ყოველთვის ეგ მაქვს რომ როცა კითხვას მისმევს და ადრეც ასე იყო და პატარაც რო იყო ასე ვაკეთებდი რომ კითხვას დამისვენ და ყოველთვის პასუხობდი ისე ანუ როგორც შემეძლო რა თქმა უნდა მაგრამ არასდროს არ მithkoms ახლა ვერ გიპასუხებ მოდი ხვალისთვის გადავდოთ არა ამაზე პასუხი არ მაქვს თუ იყო რაღაც შეკითხვები რა თქმა უნდა რაც არ ვიცოდი მოდი ერთად ვნახოთ მაშინ ესე ვეტყოდი ხოლმე და ახლაც ესეა პასუხობ ამ კითხვებზე მაგრამ ხანდახან მე თვითონაც არ ვარ დარწმუნებული რამდენად სწორად ვიქცევი შემდეგ რაღაც შემთთვის გავიაზრებ, ხა კაი, სწორი იყო ალბათ. ხანდახან არასწორია, ხანდახან სწორია და მეც ბრძოლებში ვარ, ისიც ბრძოლაშია და აი ხშირად ძირითადი ბრძოლა ჩვენი არის განათლებასთან დაკავშირებული. სხვაგან არ ვიბრძვით ხოლმე, სხვაგან ყველაფერი კარგად გვაქვს. თავარი არის პიროვნული უნარები განვითარდეს ის განათლება და თავარი არის რომ რაღაცა ელემენტარული ბაზისური უნარები გქონდეს კრიტიკული აზროვნება დანარჩენს თვითონ ისამს. ხო, მაგრამ ეს კრიტიკული აზროვნებაც ხომ უნდა მოვიდეს რაღაცით. ანუ ეგ არის. ალბათ რავი, მე მინდა რომ აი ალბათ ყველა დედას ესე სურს რომ რაღაც შვილი იყოს საუკეთესო. ხო, ხო პროექცირებას ვაკეთებთ, მაგისი რომ ჩვენ გვინდა რომ ის რაც თქვათ ჩვენ ვერ გავაკეთეთ ან არ გავაკეთეთ ან რაღაცა ამისი კომპენსაციას ვცდილობთ შვილებთან და გამოდის რომ თავს ვახვევთ ჩვენ პირად ცხოვრებას და მე უკვე აცნობიერებ რომ რაღაცა სხვაგან ხარ უკვე დროა და ამოხლიჭო რომ ის ახო აბსოლუტურად დამოუკიდებელი ინდივიდია. თან ძალიან განსხვავდება ხა მე რა სურვილებიც მქონდა დღეს ამ თაობას აბსოლუტურად განსხვავებული სურვილები აქვს სხვაგან არიან რეალურად აქაც ვიბნევი ხოლმე მე რასაც ვკითხულობდი ის მისთვის საინტერესო არ არის იგივე ასაკში ანუ შეიცვალა დღესთან ეს გაჯეტების თაობა აბსოლუტურად სხვაგან არის TikTok-ი, YouTube-ი, Instagram-ი, Facebook-ი ჩვენს არ გქონდა და ჩვენ სხვა რაღაცებით მეგობრობის დღიურობით ვერთობოდით დღეს რეზინობას თამაშობდი. ახლა საკვირაო სკოლაში შემოვიტანე ჩემ დროინდელი თამაშები და უტანა. და შორის კარგია სოციალიზაციისთვის არაჩვეულებრივია, იმიტომ რომ ამ ბავშვებს მე რასაც ვატყობ, აკლიათ ეს ურთიერთობები. ან ურთიერთობები აქვთ გაჯეტებში, სოციალურ ქსელში, იქ ძალიან თამამები არიან, ყველაფერზე ლაპარაკობენ, მაგრამ როცა ერთმანეთს ხვდებიან, ყველა ტელეფონშია. ანუ ვერ ახერხებენ აი ასე საუბარს, ხშირად შევსწრები ვარ ასეთ მომენტებს და მწყდება გული, იმიტომ რომ ანუ რისთვის ხვდებით ერთმანეთს, რომ ისევ იჯდეთ ტელეფონებში და ან მართლა ვერ ხვდები, მაგრამ მეორე მხრივ ალბათ ხვდები, რომ სხვანაირად არ შეუძლიათ. ეს თაობა ასე ურთიერთობს. ეს ყველაზე დიდი გამოწვევა არის ტელეფონთან. ძალიან რთული თან, ძალიან რთული, არ ვიცი. ნუ ჩემი ერთადერთი დასჯის ის მაქვს, საქვია, მეთოდი, როცა მართლა რაღაცეთი ნუ მინდა რომ დავსაჯო, ჭალებში დავსაჯო, რაღაც შეიძლება 2-3 საათით ტელეფონი უთხრა რომ გადადე, გამორთე. ციგნი ავუგზავნე, ციგნის კითხვა. ხო, აი ტელეფონს რო უგზავნებ, რაც უფრო სხვა შორს ერთ-ერთი ტელეფონი არასაც უგზავნო და ყველაზე მეტად ეგ უნდა და იქნებ ციგნი აუგზავნო მართლა და არა, კითხულობს ხოლმე, როცა მას თუ მოეწონა, ამასაც კითხულობს. არ ვიცი ახლა ამ წუთას რო გელაპარაკები, აი რო დავწონე რას ვერჩი ამ ბავშვს? ამიტომ ხშირად უნდა მოახდინო რეფლექსია მაგაზე. და იფიქრო ალბათ არ მართლა არ ვიცი რას ვერჩი, მაგრამ ხანდახან ვერჩი ხოლმე. ანუ მინდა რომ რაღაც მეცი რა არ ვიცი, ალბათ დღევანდელი თაობა სხვათა შორის სხვა ბავშვებსაც ახლა ჩემს შვილსაც ვუყურებ. ვიცი რა არა აქვთ? აი
ბრძოლის სურვილი, ისეთ შეგრძნება მაქვს, რაღაცისთვის არ იბრძვიან. თუ არ ვიცი, მიშლება, შენ უფრო ბევრი ბავშვთან გაქვს ურთიერთობა და უფრო ხედავ. ხო, ანუ ბევრი რამე როცა აქ დაუზრუნველყოფილები არიან, ის ნაკლებათა, ხო, ბრძოლა. აი ხო, რაღაცის მიღწევის, აი რაღაც დაისახონ მიზანი და აი ამ მიზნისკენ იარონ რაღაც. მთელი განათლების სისტემა იმაზე არის მიმართული, რომ ბავშვებს როგორ არ უნდა კონდეს მიზანი და არა კითხვა არ უნდა გაუჩნდეს და არ უნდადეს არაფერი. ჩვენს დროსაც ესე იყო. მე არ მაძლევდი კითხვის დასმის უფლებას კლასში. არაფერი არ შეცვლია. ხო, სამწუხაროა ყველაფერი, რომ ჩემს დროსაც ეგრე იყო, კითხვის როცა სვამდი, იყავი ბრჭყალებში ინტრიგანი, ხო? ანუ რატოს კითხვის დასმა და შეიძლება ხო კითხვებზე კი გიპასუხონ, მაგრამ თვითონ განათლების სისტემა არ არის მიმართული იმაზე, რომ ადამიანმა გამოწვევები დაისახოს და ეს გამოწვევები დაძლიოს. ანუ ეს უნდა იყოს მთლიანად განათლების სისტემა ამაზე უნდა იყოს აწყობილი. ზუსტად ამას ვამბობ, რომ აი რაღაც ეს ბრძოლის უნარი არ აქვს და თუ გინდ მიზნის მიღწევის სტრატეგიები არ აქვს. კი, მიზანი, იმიტომ რომ ყველა მიზანი არ არის წარმატებისკენ მიმავალი გზა, მაგრამ მინიმუმ მიზნის მიღწევას გასწავლის, ხო? ანუ სწავლა, პროცესი, როგორ გაიარო ეს გზა და შემდეგ უკვე იცი და ანუ უკვე სხვა მიზნებთან ტრანსფერს აკეთებ მე და სხვა საკითხებში. ანუ მე აქ არ ვსაუბრობ იმაზე, რომ აუცილებლად წარმატებული უნდა იყოს, აუცილებლად ათოსანი უნდა იყოს, აუცილებლად რაღაც სადღაც განსაკუთრებული გენიოსი უნდა გამოვიდეს და რაღაც ჩაატაროს ცდები და დაწეროს საუკეთესო. არა, უბრალოდ ეს ყველაფერი, აი, ზუსტად ბრძოლის უნარი, მიზნისკენ სვლა, ამ პროცესების გავლა ასწავლის ცხოვრებას. რომ ცხოვრებაში რაღაც ეს საფეხურები გაიაროს უფრო ადვილად, ხო და სკოლაც ხო ეს გზა არის წესით, რომ მე გაადვილდეს ანუ სკოლა არის ფაქტიურად ცხოვრება უფრო ჩარჩოში ჩასმული, ხო, პატარა სივრცეში მოდელი და ანუ ეს სკოლა უნდა იყოს ცხოვრების მოდელი. და არა ადეგი ხუთიანი, დაჯექი ორიანი და ასე შემდეგ გამოდი დაფასთან რაღაც მომიყევი და იზეპირე ლექსი. ანუ ეგ მოდელი არ მომწონს, მართლა არ მომწონს და არ ვიცი, ოღონდ მე არ ვარ ექსპერტი, არც განათლების ექსპერტი არ ვარ და ვერ ვიტყვი როგორი უნდა იყოს სწორი მოდელი, მაგრამ გძნობ რომ რაღაც აი ეგ ზუსტად ბრძოლის უნარი და სტრატეგიული რაღაც მიმართულებების მიცემა აკლია დღეს სკოლას და ბავშვებს აკლიათ ეს ყველაფერი შემდეგ. რა გონიათ, იცით, დისციპლინა გონიათ ბავშვი რო გაჯგემული ის და ხმას არიხებს და სინამდვილეში დისციპლინა ზუსტად ეგ არის, შინაგანი მდგომარეობა აბსოლუტურად გარეთ არ არის, გარედან არ არის გამოხატული. ეხლა შეიძლება ბავშვს ფეხები ქონდეს აგერ კედელზე შემოწყობილი, მაგრამ ძალიან მოწესრიგებული იყოს და ზუსტად მომავლის გეგმებს აწყობდეს, ხო? და ეგ გვაქვს ჩვენ რა არეული, ძირითადად ეს არის ზუსტად მოსაბჭოთა ქვეყნისთვის დამახასიათებელი, ხო? რომ ეს გარეგნული ფაქტორები გგონია, რომ რაღაცას ვაკეთებთ რა, რაღაცი იმიტაციას ვაკეთებთ განათლების და სინამდვილეში შიგნით უნდა ჩაბრუნდეს ეს ყველაფერი და შიგნით უნდა გქონდეს ბავშვს სტრატეგიაც, მიზანიც, როგორ უნდა თვითონაც ხო იციან, აი ჯერ ჩვენ თვითონ როგორ ვაძლევთ იმ, აი რა სიტუაციაში უთმობ, ხო? აი თქვა იტირა დაუთმე, ხო? უკვე მისი სტრატეგია გახდა ტირილი წუწუნი რაღაც პირიქით უნდა იყოს, ხო? მანიპულირების სხვადასხვა გზა. კი, და აი ეგ არის ზუსტად, რომ ძალიან დიდი განათლება ჭირდება, ძალიან დიდი სჭირდება მაგ ყველაფერში ორიენტაცია, გამოცდილება ჭირდება. გამოცდილება დროს მოაქვს, მე უცებ შეიძლება ახლა გამოცდილებას რო შეიძენ, მე მთლად უარესია სინდისის კენჭდა მოგსპობს, რომ ეს რატომ მაშინ არ გავაკეთე, ადრე არ გავაკეთე. ყოველი ჩემი მომდევნო თაობის მოსწავლეებთან სულ მაგ ეგ ბრალის განცდა, რომ რაღაცა გამოცდილებები ხო გროვდება და აუ იმ ბავშვებთან ის უნდა გამეკეთებია იმათთან და აი ასე მუდმივად არის და მე შევეგუე ამას, რომ როგორც ჩანს ეს ბრალის განცდა მუდმივი უნდა იყოს და ჯანდაბას ვატარებ ამ იმას ბრალეულობას, მაგრამ ამან მასწავლა სიფრთხილე, რომ აი როგორ შეიძლება, რომ აი რაღაცა კონკრეტულ სიტუაციაში მოახერხო ის, რომ აი ზუსტად საჭირო დროს და საჭირო ადგილზე საჭირო რამეები აკეთო. თან სიფრთხილეც ასევე იმაშიც უნდა იყოს, რომ არ დავაზიანოთ.
ფსიქოლოგია. შეიძლება არაფერი არ გაუკეთო, მაგრამ მინიმუმ არ უნდა დავაზიანოთ. ხო, შეიძლება რაღაც განსაკუთრებული არ მიცეთ, მაგრამ არ დავაზიანოთ და ხო, არ ვიცი, მეც ვცდილობ რაღაც ჩემი მოდელი ესეთია, რომ იყოს ბედნიერი. ანუ ყოველთვის ვეუბნები, რომ შენი ბედნიერება ჩემთვის მნიშვნელოვანია. ამიტომ მითხარე ყველაფერი, რა მოგწონს, რა არ მოგწონს და ერთად განვიხილოთ. თავარ მაინტერესებს, აი თუ გაქვს რაღაცა ტიპის ურთიერთობის ფორმები, ისეთი რომ აი შვილის აღზრდის თემაზე თუ ლაპარაკობ სხვა ადამიანებთან, თქვათ გარდა ოჯახის წევრებისა. და იმასაც გეტყვი, რატო დაგისვია ეს შეკითხვა. მაგათ ჩანაფიქრი მაქვს ასეთი, რომ ხო არ გავაკეთო მშობლების კლუბი. სადაც მშობლები უბრალოდ მოვლენ და ვისაუბრებთ იმ პრობლემებზე, თქვათ, რასაც აწყდებიან ისინი აღზრდის პროცესში. საერთოდ არ მიყვარს ჩარევა, რომ რაღაცა რჩევები მივცე და აი ზოგჯერ არის რომ აი რაღაცა რო იცი, რომ თქვათ მშობელი რაღაცა შეცდომით აკეთებს და რო გინდა თქვა და აი ამდენჯერ ენა მომიკვნედია, რომ არა მაქვს ამის უფლება, რომ თვითონ თუ შემეკითხება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა შენეუბნები მე ადამიანი თუ მაინც გრძნობს სადღაც გაბზარულია, რომ თქვათ იქცევა თუ არა სწორად ან რაღაცა შეცდომას უშვებს, მე შეიძლება პირიქით გააკეთოს რა, ასეთმა ადამიანმა ჩაიკეტოს და თავის მართლების რეჟიმში გადავიდეს და ეს არ მინდა. მირჩევნია რომ მშობელი მოვიდეს და მითხრას, რომ აი ასეთი ვითარება მაქვს და რა შეიძლება რომ გავაკეთო და ამიტომ გადავწყვიტე ხო არ გავაკეთო მეთქი მშობლების კლუბი, მაგრამ ვეძებ ჯერ დრო ვერ ვნახე. ძალიან კარგი იდეა. დრო ვერ ვნახე, რომ იმას ქნა რაღაც ან დავგეგმო ან რამე და ეს პოდკასტი ამისი საშუალება არის, რომ ფაქტობრივად მე მგონია, რომ ყველაზე მეტად მშობელს ვეხმარები, იმიტომ რომ სხვადასხვა მიმართულებიდან მაქვს ხოლმე ეს გადაცემები და სხვადასხვა სპეციალ ხან ფსიქოლოგი მოვიწვიე, ხან ფსიქიატრი მოვიწვიე, ხან განათლების სპეციალისტი მოვიწვიე და ვცდილობ, რომ აი სხვადასხვა კუთხიდან დაინახოს მშობელმა. მშობლობა არის, ასე ვთქვათ, ყველაზე ზოგადი პროფესია. და ყველაზე მგონი საპასუხისმგებლობა. და შენ სადახერხებ ახლა, ასე შეშვიძე. გამიმართლა, მე მართლა გამიმართლა მეგობრებში. ანუ ჩემს რიგლივ რაღაც ესეთი ადამიანები შეგროვდა, რომლებიც ღია და გახსნილები არიან, ანუ სხვადასხვა სახის საუბრებისთვის და განსაკუთრებით ეხლა ვინც ვართ მშობლები, დედები, ჩემი სამეგობრო, ახლოც, ესეთი ცოტა გაშლილადაც რო ვთქვა, ანუ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე ამ ბავშვთან დაკავშირებულ პრობლემებზე, აი კრიზისებზე, რა შეიძლება ამ მომენტში გავაკეთოთ, რა შეიძლება არ გავაკეთოთ, სათქვათ კი, სათქვათ არა და მართლა გამემართლა და ხშირად მაქვს ხოლმე მეც სხვა შეს გახსნილი ვარ საკმაოდ, ანუ საუბრობ მაგალითად აი მგონი აქ შეცდომა დავუშვი, ანუ შემიძლია ვაღიარო საკუთარი შეცდომები, რომელსაც ხვდები, რა თქმა უნდა, არის შეცდომები, რომელსაც ვერ ვიაზრებ ალბათ და ბევრია ასეთიც, მაგრამ მე მეხმარებიან ძალიან ჩემი მეგობრები, ხშირად გვაქვს საუბრები და ხშირად როცა ვაწყდები მსგავს პრობლემას, აი როცა მეუბნები მგონია, რომ ჩემ შვილზე საუბრობენ და ვაიმე და ჩემზე და კი, ზუსტად ეგ მქონდა და რა მაგარია ხა, ანუ ეგ ნორმალურია, ანუ მე ყოველთვის ეგ ნორმალურია ხო? კი, თუ ნორმალურია, ოკეი, მაშინ ამოვისუნთქე და ანუ ხშირად ასეთ საუბრებში აწყდები ზუსტად ერთი და იგივე რაღაც კრიზისი. ანუ თაობას რაღაცა თავისებურება აქვს, ასაკობრივი ამას იჭერს. ზუსტად, აი ძალიან ბევრი მსგავსებაა, სხვათა შორის, ანუ რამდენიმე მეგობარი მყავს, ვისაც ზუსტად ელენეს ასაკის ბავშვები ყავს. ხა უფრო ელენეზე ვაკეთებ აქცენტს, იმიტომ რომ მაინც ესეთი ასაკი აქვს 12 წლის არის და ზუსტად აი რაღაც მგონია რომ მართლა ჩემს შვილზე საუბრობენ, აი ისე ერთი და იგივე პრობლემებია, ერთი და იგივე რაღაც წინააღმდეგობები, და მე ვსაუბრობთ, როგორ შეიძლება ამის გადალახვა, როგორ ველაპარაკოთ, როგორ არ ველაპარაკოთ. რთულია, ძალიან რთულია მართლა, არ ვიცი, ხშირად ვფიქრობ, რომ რაღაც დავუჯდე, წავიკითხო რაღაც წიგნები, იქნებ დამეხმაროს, ან ბევრია ხოლმე რაღაც რჩევები. მაგრამ მე
ასე დავფიქრდები და მაინც ემოციურად ვწყვეტ ხოლმე რაღაც თათ მეცნიერულ დონეზე არ ღებულობ გადაწყვეტილებებს და მიჩვენე რაღაც ჩემი ემოციები და გულწრფელი ვიყო, არ ვიცი. ანუ ძირითადად დედა არის ყველაზე დიდი მეცნიერი მაგ სფეროში, აი ვერავინ ვერ ჩაწერს. ამას გრძნობ მგონი, ой, მიკროფონს მივარტყი. გრძნობ რაღაცნაირ შინაგანად, აი ახლა რა გააკეთო რა, ანუ როგორ და შეიძლება ლოგიკასთან ახლოს არ იყოს. იმდენი რაღაცა იყო, აი დედაჩემი და სხვაებიც მეუბნებოდნენ, რომ ამას რატო აკეთებდა სისულელია და რას აკეთებდა ბავშვს აფუჭებდა რაღაცა, მაგრამ ვიცოდი რომ აი არავის არ მოусმენდი, ვიცოდი რომ სწორად ვიქცეოდი იმ მომენტში. ძალიან შეუვალი ვიყავი ხოლმე ასე დროს. შენში როცა არის რომ კი ასე უნდა მოიქცე. ახლა ჯობია რომ რაღაც გულმა გიკარნახოს, ემოციებმა გიკარნახოს და ანუ ერთადერთი რასაც ყოველთვის ვცდილობ რომ გავაკეთო, თუ კი დამნაშავე ვარ, თუ კი ზედმეტი მომივიდა, თუ კი ხმა ავიმაღლე, ყოველთვის ვუხსნი, ვიხდი ბოდიშს. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. მე არ ვიცი ახლა ვერ ვასწავლი სხვა მშობლებს რომ ანუ აუცილებლად ასე უნდა მოიქცეს. ნუ მე პირადად ეგ ძალიან მეხმარება და ჩემ შვილსაც ეხმარება შემდგომ ჩემთან ურთიერთობაში და უფრო მეტად გახსნილია და ანუ ვერს ვლაპარაკობთ ამაზე და ძალიან გამიმართლა რომ არაფერს არ მიმალავს ელენე მართლა აი ძალიან გულახდილად ვსაუბრობთ იმიტომ რომ გულწრფელი ვარ მასთან მეც როცა ხმასავი მოკლებ ვეუბნები რომ ხო ახლა გადამძლე ემოციებმა ბრაზმა ახლა გაბრაზებული ვარ მოპატიე გავბრაზდი ადამიანი ვარ რაღაც ესე რა ანუ და მასაც პატიობ იგივე ბრას აი ხო ხედავ ახლა შემიც გაბრაზებული და შეგიძლია რაღაც მითხრა რასაც გრძნობ ალბათ ისევ დავდივართ ამ რაღაც პატარ-პატარა გრძნობებამდე რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ურთიერთობებში რომ ამ გრძნობებზე ვისაუბროთ და რაღაც არ დავმალოთ ემოციები, ანუ გავბრაზდით, გვეწყინა, სევდიანები ვართ, გვიხარია. ეს ყველაფერი ვთქვათ. და ვიყოთ გულწრფელები. და მამას რა როლი აქვს ამ ყველაფერში? უდიდესი. ჩვენთან ძალიან დიდი. და პატა ასეთი ბალანსი ადამიანია, მართლა ხოთ. ესეთია რაღაც მშვიდობის ელჩია. ოჯახში ეგეთი ტიპია, საერთოდ ძალიან კეთილი აი ყოველთვის გიგებს თან მნიშვნელობა არ აქვს, ვინ ყოველთვის ყველა ვგრძნობთ, რომ ჩვენს მხარესაა. ესე გამოსდის, მიკურს ხოლმე და ვფიქრობ, აი ხა როგორ ახლა ელენეს მხარესაც არის და ჩემს მხარესაც როგორ ახერხებს ამას. აი ეგ შეუძლია საოცარ დიპლომატია აქვს ურთიერთობებში, მართლა საოცარი დიპლომატია აქვს და სულ ვფიქრობ, ხა რანაირად მიახერხა, რომ ანუ ისის ნასიამოვნებია და მეც ნასიამოვნე ხშირად მე და ელენე რომ კამათობ, ეს ხოლმე ჩავრთვება და იქ რაღაცა და ანუ მეც კარგად ვქნევ თავს, ელენეც კარგად ვქნევ თავს და დავფიქრდები. ხო, ანუ აქვს ეგ ხო ეს ძალიან ის აქვს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ოჯახში, როდესაც ასეთი ადამიანები, ნუ გაგმართლებიათ ჩვენც და ელენესაც. კი, ნამდვილად. კარგი, აბა იმ ადამიანებმა რა ქნა, ვისაც არ უმართლებს ასე. ანუ რა მაინტერესებს? რთული კითხვა დამისვი. როგორ ფიქრობ, აი ყველას ერთი პაატა სახში. მე პაატამ ძალიან მოვწო სტუდიაშიც. ჩემი საყვარელი ჟურნალისტია ძალიან მიხარია როცა ეგ არის მაშინ თქვენ სტუდიაში მოსვლა გადაცემების დროს იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ აი უკან დგას ის თვალები რომელსაც ესმის რას ლაპარაკობ და ეს იმიტომ ესმის რომ თვითონაც აქ ამაზე ნაფიქრი და ძალიან მრავალმხრივია და აი ამას გრძნობ რომ მისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს განათლების და ბავშვის ახსნის პრობლემები და როცა მიწევს ხოლმე აი კითხვებსაც ზუსტად ის ესვამს მისი კონკრეტული საჭიროებებიდან გამომდინარე. როგორ ფიქრობ, აი რა შეიძლება რომ გაკეთდეს, აი ჩვენს სოციუმში, ამ ჩვენს გარემოცვაში, აი რაღაცა არა კი გაიზარდა ბათუმი, მაგრამ არც ისე დიდია ეხლა რომ არ შეიძლებაოდეს რაღაცა ისეთი ურთიერთობების დამკვიდრება, რომ აი რაიმე ისეთი გაკეთდეს, სადაც შესაძლებელი იქნება
ამ თემებზე ხმამაღლა ლაპარაკი. ხო, რაღაც ტაბუირებულია, სკოლებში არის ტაბუირებული თემები. სკოლას აქვს ძალიან ბევრი პრობლემა და არ ლაპარაკობენ. სკოლის დირექტორები თვლიან, რომ ყველაფერი კარგად, ამ დროს აი არ არის კარგად, ძალიან ცუდი რაღაცები ხდება. შეიძლება თვითონ სკოლის კედლებში არ ხდებოდეს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვებს მე თქვათ იმ ურთიერთობებიდან რაც სკოლაში არის რაღაცები რაც სახში მიყვებათ, ძალიან ნეგატიურ ტალღას იაყენებს, აი მე შემიძლია იცით ახლა სხვადასხვა სკოლის ბავშვები მოდიან და შემიძლია გითხრა რომელი სკოლელები არიან ისე რომ არ მქონდეს ნაკითხი, იმიტომ რომ არის რაღაცა რაც მოაქვთ რა როგორც ისა. ხო, როგორც პრობლემა მოაქვთ. რაღაც იცი რა აქვთ აი რაღაცა ტიპის ხელოვნურობა, თითქოს რაღაცა მნიშვნელოვანს აკეთებენ და რაღაცა ზურგს უკან მარტივი ხრიკებით რომ უნდათ რომ თითქოს კაი ტიპებად გამოჩნდნენ, ვაიმე ეს არაგულწრფელობა ძალიან მანგრევს ხოლმე და მაგას ვიძახი რომ გულწრფელობა არის მნიშვნელოვანი და თუ ოჯახში არ სწავლობ ამ გულწრფელობას მე ძალიან რთულია ხო ანუ სკოლა გეხმარება ძალიან ბევრი სოციალიზაციაში ხალხი გარევა რაღაცებში ძალიან დიდი გავლენა აქვს სკოლას. თქვენ იცით მაგრამ ოჯახს მე ვფიქრობ უფრო მეტი და იმ გარემოს სადაც იზრდები. მოსწავლეებს რო ვკითხეთ, რომ აი ვინ ახდენს გავლენას ადამიანის პიროვნების და ღირებულებების ფორმირებას და მე თვითონაც რო გავიხსენე, ჩემ ოჯახზე მეტი ღირებულება სკოლამ და სოციუმმა შექმნა. მე ძალიან გამიმართლა კარგ მასწავლებლებში, უნივერსიტეტშიც რაღაც დარგის რა ვიცი საუკეთესო პროფესიონალებთან მქონდა შეხება მართლა გამიმართლა მასწავლებლებში და ვთვლი რომ ეს არ არის პატარა ამბავი, ამიტომაც არის რომ ყველაფერს მშობელი ვერ გააკეთებს. არა, ყველაფერს ვერ გააკეთებს, მაგრამ ანუ აი როგორ შეიძლება რომ გავარღვიოთ ეს ბალანსი ალბათ აი რა შეიძლება რომ აი რაინაზე შეიძლება სკოლებს დაველაპარაკოთ, განათლების სისტემებს დაველაპარაკოთ, რომ გაიგონ არა ის რომ ჩასაფრებული ვართ გეჭყუბებით ან რაღაცა არ მოგწონს, არამედ ის რომ აი რაღაცა საშუალია ეს ბავშვები არის გადასარჩენი. ოჯახიც, სკოლაც, ბაღიც, განათლებაც არის საზოგადოება. თუ საზოგადოებაში არ მოხდა ეს გარდატეხა რომ საზოგადოებამ ისაუბროს ტაბუირებულ თემებზე, საზოგადოებამ ისაუბროს განათლება, საზოგადოებამ ისაუბროს ცუდზე და კარგზე ამ სფეროში, თუ საზოგადოებაში არ მოხდა ეს ყველაფერი ხო ჩვენ შევადგენთ ამ სკოლებს, ბაღებს, მაინც მივდივართ რაღაც საზოგადოებამდე, რომელსაც სჭირდება მეტი განათლება, მეტი ინფორმირებულობა და ნაკლები გულგრილობა ალბათ. და ჩართულობა სხვადასხვა პროცესებში. ანუ გავუშვი სკოლაში, მივანდე სკოლას, ანუ მინიმუმ კითხვა დავსვათ, ხო? ანუ მკითხოთ. რა ხდება ამ სკოლაში? დღეს როგორი იყო? როგორი დღე იყო? მასწავლებელს ვკითხოთ, დღეს რა ხდებოდა? ანუ თუ კი რაღაც შენიშნე შენ შვილს რომ ვიღაც აბულინგებს, ამას უნდა თქვა ხმამაღლა. ანუ ისე ჩვენ უნდა დავიწყოთ ამას საუბარი და პირველი ბულერები მასწავლებლები არიან და ისინი აძლევენ ამ იმპულსებს ეს კიდე ყველგან ხო არა. აი შენ ხო იძახი რომ გაგიმართლა მასწავლებლებში და ხო, ანუ ყველგან არა, ესე იგი არის კარგიც და არის ცუდიც. უბრალოდ შეიძლება იმ მასწავლებელმაც არ იცოდეს იმ მომენტში რა ხდება, ხო? შეიძლება როგორც დედამ არ ვიცი. არა, შეცდომა მასწავლებელსაც ემართებოდა, მეც უამრავი. კი, ყველას ემართება. აქედან შეცდომები ნორმალურია, უბრალოდ ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამ შეცდომების აღიარება, მოსმენა შეცდომების და შემდეგ გამოსწორება. ანუ თუ ჩვენ არ ვაღიარებთ შეცდომას, ამ შეცდომას ვერც გავასწორებთ, ხო? ანუ ასე დავფიქრდეთ. სანამ არ არის აღიარებული და ნათქვამი და ხმამაღლა ნათქვამი, ანუ ფსიქოთერაპიას ხო ასეა, რომ რაღაც პრობლემა თუ არ აღიარებ, გამოსავალი არ არსებობს. არ არსებობს გამოსავალი და როცა აღიარებ, ეგ უკვე გამოსავალია. და ეგ არის ზუსტად რომ არ აღიარებს განათლების სისტემა. აი, უნდა დავიწყოთ ნელ-ნელა აქეთკენ სვლა, რომ რაღაც პრობლემები ვაღიაროთ და შემდეგ ვიმუშაოთ ამ პრობლემებზე. ანუ ნაბიჯ-ნაბიჯ ნელ-ნელა. იმიტომ რომ სამწუხარო
გამოდის რომ რაც იყო 25 წლის წინ იგივე სიტუაცია გვაქვს დღეს და ანუ წინ არ წავწაულვართ. აი ხო გყავს არა რესპონდენტები, თქვათ განათლების სისტემის წარმომადგენლები, ხო გინახავთ საქმე რომ პრობლემაზე ელაპარაკო. ვიღაცები ხო საუბრობენ. არიან ადამიანები საუბრობენ. მე შენ თუ გინთხო, ხომ მოდიხარ და საუბრობ. ესე იგი გვაქვს ამის შესაძლებლობა. ხო, მაგრამ მე არა ვარ გადაწყვეტილების მიმღები განათლების სისტემაში. ეს სხვა ამბავია, მაგრამ როცა ლაპარაკს ვიწყებთ ნელ-ნელა რაღაც გადაწყვეტილებებიც ნელ-ნელა მე ვფიქრობ, რომ სანამ არ ვიტყვით, ანუ პრობლემაც არ იქნება. სანამ ამას არ დავინახავთ, ხო? ანუ მე ლალი პატა ანუ უნდა დავიწყოთ ლაპარაკი. როცა დავილაპარაკეთ და რაც შეეხება აი გარემოს, სადაც ადამიანები ისაუბრებენ, შეიკრებებიან, თვალშორს ეს ძალიან კარგი იდეაა, თუ გააკეთებ მივესალმები ამას და აი ფსიქოთერაპიას ვსწავლობდი, იქ გვიტარებდნენ ესეთი ვალენტი იყო ადამიანი, გვარია ვალენტის ჯგუფი ერქვა, სადაც იკრიბებოდნენ მხოლოდ ფსიქიატრები და ფსიქოთერაპევტები და საუბრობდნენ მხოლოდ პროფესიულ პრობლემებზე. ანუ პაციენტთან პრობლემა, საკუთარი თავის რაღაც დიაგნოზის დასმის პრობლემა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო. იმიტომ რომ ისინი იქ ხმამაღლა ამბობდნენ ზუსტად აი რაც ვთქვი ახლა, ხმამაღლა ამბობდნენ ლაპარაკობდნენ იმ პრობლემებზე, რაც აწუხებდათ. იმ ბარიერებზე, რასაც ვერ ვახავდნენ და ძალიან მნიშვნელოვანია ამაზე ხმამაღლა, ანუ გაგონება სხვასგან მე რაღაც უკავშირი და ეს ყველაფერი და ესე თუ იქნება ასეთი რაღაც შეხვედრის ადგილი მშობლებისთვის რომლებიც დაიწყებენ ამაზე ხმამაღლა საუბარს, იმიტომ რომ ხანდახან არის მომენტი, რომ ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ რაღაც პრობლემას, ან გავურბივართ ამ პრობლემას. მე მესმის ძალიან კარგად, ხო, რაღაც ახლა ამისთვის არ ვცალი, ან ხვალისთვის გადავდებ. კი, შეიძლება ეს ბავშვის პრობლემაა, შეიძლება ეს რაღაც ჩემი პრობლემაცაა, მაგრამ ხშირად ხდება, ხო, ეს ადამიანის ბუნება ასეთი, რომ გადავდოთ, გავექცეთ, მოვიშოროთ, თითქოს ეგ ჩავმალეთ სადღაც უკან და აღარ გვახსოვს, მაგრამ მე ისევ ამოყოფს თავს და ესეთი თავშეყრის ადგილები გაჩნდება. როგორ არის მე კი ვმალავ, მაგრამ ჩემი სადგიმარი არ ამალავს მასე. ხო, და თუ გაჩნდება რაღაც მსგავსი ადგილები, არაჩვეულებრივი იქნება, ხო? სხვა შორის დღეს წიგნის კლუბზე ვიყავი და იქ ვსაუბრობდით ნორვეგიაში რომ ბედნიერები არიან, ნორვეგულ რაღაც ლიტერატურას განვიხილავთ. ბედნიერების ინდექსით პირველად. კი, პირველ ადგილზე არიან და განათლებითაც. ანუ ბიბლიოთეკების სისტემა კარგად მუშაობს. თურმე ერთ-ერთი საუკეთესო ყოფილა დღეს გავიგე და რატომ და ესე ადამიანები შაბათ-კვირას პიკნიკივით მიდიან ბიბლიოთეკაში ოჯახებით, იკრიბებიან და წიგნებს კითხულობენ. წიგნის კითხვა აბედნიერებს. ასე გამოდის, ხო? ანუ და ჩვენაც შეგვიძლია რაღაც ესეთი ადგილები შევქმნათ. ჩვენ ჯერ უნდა მოგვინდეს რომ ვიყოთ ბედნიერები. ჩვენ ხო ისა მაზოხისტიერი ვართ. თუ ბედნიერი ხარ, თავი უნდა იმართო, რომ თუ ხარ ბედნიერი. ეგეც არის, კი, ჩვენს ქვეყანაში ეგეც არის, რომ მართლა თავის მართლება გვიწევს ხოლმე რაღაც ბედნიერი წუთებისთვის და სამწუხაროა. ხო, იმიტომ რომ ისეთი ადამიანები არიან. მაინც ვთვლი რომ ყველაფერში არის გამოსავალი. მთავარია ანუ დავიწყოთ. ერთი ადამიანი დაიწყებს, მეორე შეუერთდება, ანუ ესე ხდება ხოლმე რაღაც. მithumetes ეს პოლიტიკური ფონი რო ასეთი დაძაბულია და რო უყურებ, რომ ესეთი საუკეთესო ბიჭების, დედების, შენიშვილი რო სახლში არის თბილად და ჩიტის რძე არ აკლია და აი ესეთი ბავშვები და აი მათი დედების მდგომარეობას რო წარმოვიდგენ, აი საერთოდ მანგრევს ეშინაგანად რო სად არის. აი ეს არ გამავიწყდება. მათე იყო, ხო ჩემი გიტარა მენატრება სამართლეს რო უთხრა, აი მე აი ესე გულის შიგნიდან სულ ჩაწყვეტილი, ჩამწვარი მქონდა ყველაფერი რამდენი დღე. კერა და არ ვიცი რა დრო უნდა გავიდეს, რომ ეს ხმა მომივიდეს ყურებიდან.
იმედია რომ რაღაცას გადავლახავთ ხო და რაღაცა გარღვევა თავარი არის რომ აი ვილაპარაკოთ მართლა ხმა მოვიღოთ და რაღაც პატარ-პატარა ცვლილებები ჩვენ გარშემო მოვახდინოთ და მე იქნება და რაღაც გარღვევა მოხდეს ხო ეგ არის ზუსტად მე ვფიქრობ რომ აი რაღაც შენი პირადი ცვლილებები თუ დაიწყებ ანუ ჯერ ხო ჩვენს თავზე უნდა დავფიქრდეთ რომ მე რა შემიძლია ამ მომენტში ახლა რა გავაკეთო რა შევცვალო აი ასე არ იმუშავა ხო ისე დაუბრუნდეთ შვილთან ურთიერთობას ხო ნუ აი ამ გზით არ იმუშავა ახლა მოდი მარჯვნიდან მივდგები ახლა მოდი პირდაპირ არ გაცლებენ მაგ ექსპერიმენტების საშუალებას სისტემა ისე არ რეგულირებული რომ მაგას არ გაკეთებინებს თორე ეგ რო გააკეთო აბა რა არის განვითარება ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ეგ არის რომ რაღაც ბევრი გზა მოუძებნოთ და არა ერთ გზას რო დაგიხაზავენ უნდა იარო საბოლოოდ მიგვიყვანს ტაძართან რომელიმე ან იმაში ჭაში იმედი როზის იქა ორიდან ერთია ძალიან დიდი მადლობა. რამე ხო არ არის ესეთი რაც გინდოდა გეთქვა და ფიქრობდით რომ ასეთი რაღაცა უნდა ვთქვა ან რამე და მე არ მიკითხავს. აი ალბათ რაღაც ანუ ესე დასასრულისთვის ვიტყოდი რომ ძალიან მნიშვნელოვანია ვილაპარაკოთ და მოვუსმინოთ. თუ კი ამ ერთმანეთსაც და შვილებსაც ხო ვილაპარაკოთ თან მოვუსმინოთ და ასე უფრო ადვილი იქნება ერთმანეთის გაგება. ანუ ჩუმად არ უნდა ვიყოთ თქვათ სათქმელი და თან მოვუსმინოთ ვისაც აქვს სათქმელი. ეგ იქნება მნიშვნელოვანი. შენი პროფესია კი ამაგაზე აგებული და მშვენივრად ახერხებ მაგ ამბავს. და ფინალური ჩემი მის პოდკასტის რაღაცა ფინალური ნაწილი არის რაღაცა უნდა მითხრა ყავაზე. როგორ გამიხარდა ბათუმური ყავა რომ მოითხოვე? ეგეთ ხალხი მიყვარს. დაჩემიანები არიან. რჩევა მიყვარს. მკითხაობა იმაში. მე თვითონ კი არ მკითხაობ, მაგრამ მიყვარს მკითხაობა. ვაიმე მახსოვს ჩემს ბავშვობაში მეზობლები მკითხაობდნენ. კი ჩვენთანაც ესეთი დიდი სამეზობლო ჰქონდა და დედაჩემი და მისი ეს სამეზობლოს ქალები ხან ერთ მეზობელთან იყვნენ ერთ დილას, მეორე მეზობელთან მეორე დილას და მე კი ეგ ხო ძალიან დიდი ნოსტალგია ალბათ რაც მენატრება, ანუ დედაჩემიც მენატრება და ყავას არ გავქვევინებდნენ? კი, მოვქვევინებდნენ, და საოცარი სუნტრიალებდა სახში და სუმეზარებოდა ის რომ აფქვევინებდნენ, მაგრამ თან ეს აფქვავი ასე რომ ატრიალებდი და აი შუაში რო ხურდებოდა ტრიალის გამო ის შეგრძნება მახსოვს. ხო, რა მაგარი იყო და ეს სუნი, ანუ ავეც, აი ნოსტალგია მაქვს ყავს. და ეგ მკითხაობას რაც შეეხება რა ვიცი, აღარავინ აღარ მკითხავს ახლა, მაგრამ მაშინაც უფრო ფსიქოთერაპიული იყო, რაღაცა კაი რამეებს ეუბნებოდნენ ერთმანეთს და თითქოს ამხნევებდნენ. სხვათა შორის ეგ არის კულტურის შესასწავლი ნაწილი. იქ მართლა მიხედავდა ახლა იმაში რა ქვია, ყავაში ფიგურას, მაგრამ ფსიქოთერაპიული დანიშნულება უფრო ქონდა ჩემი აზრით. კი, და ურთიერთობის ფორმა იყო. ხო. ძალიან კარგი სხვათა შორის, სასიამოვნოც. მოკეთ რა ვიცი, ნუ კარგი რომ დავასრულებთ. ხე გადააბრუნე ჭიქა და ერთ-ორ სიტყვას გეტყვი. ვაიმე რაღაცა. ძალიან ბათუმურად დავამთავრეთ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ეს იყო პოდკასტი ლალის დამყავაზე და დღეს ჩემი სტუმარი იყო თამარ შაშიკაძე და ვისაუბრეთ ჩვენ შვილებზე და იმ პრობლემებზე, რის წინაშეც ალბათ ყველა ოჯახი დგას. მადლობა ყურადღებისთვის. ველოდებით კომენტარებში თქვენ შენიშვნებს. მადლობა.